უნდა ფუნქციონირებდეს თუ არა ნებისმიერი საჯარო სკოლის ტერიტორიაზე საბილიარდო? ალბათ ყველას პასუხი იქნება არა. თუმცა ასე არ ფიქრობენ ის სამსახურები, ვინც ერთ-ერთი საჯარო სკოლის ეზოში ამგვარი საბილიარდოს მშენებლობის ნებართვა გასცა. მოქმედება ხდება თბილისის მე-20 საჯარო სკოლის ტერიტორიაზე, სადაც სადაო მშენებლობის დაწყებამდე ბავშვებისთვის სპორტული მოედანი იყო მოწყობილი. ამის გაგრძელება ჩვენს რეპორტაჟში ნახეთ. Am teritoriaze adre pegburtis moedani iqo shemosazgul teritoriaze me-20 skolis mosstavlebi akhla vegar tamashoben 2019 qlis agustodan skolis mimdebare teritoria kompaniya dubligeb shemosazgva da biliards tsentris mshenebloba daiqo rasats mshoblebi etsinaagmdegebian ეს არის ადგილი, სადაც ბავშვებს უტარდებათ ფიზკულტურა, ხო? და ბილიარდის ძალიან ბევრი საბილიარდოა თბილისში და ვისაც ბილიარდის თამაში უნდა წავდეს და ითამაშოს. ესო იყო სპორტული დაწესებულება, ან ძალიან დიდი რაღაც, აი, საგამოჩასახებელი კომპლექსი ძალიან მივესალმებოდი, მაგრამ როდესაც სპორტის მოედანს უგრევ ბავშვს იმის გულისთვის, რომ აშენო რაღაც, სადაც ფული გინდა მოამოიგო. და სხვა ცუდი მაგალითი მიცეთ, ძალიან ცუდი აღმსვლელობითი მაგალითი მიცეთ ბავშვებს, ეს ძალიან ცუდი მე-20 საჯარო სკოლის დირექტორის მოადგილის განცხადებით მათ დახმარება საქალაქო სამსახურებს სთხოვეს. ამის შემდეგ მშენებლობა დროებით შეჩერდა. იკულებს ახლა ყველაფერს ის თავისი ისტორიიდან დაწყებული ადგილობრივი თვითმმართველობაც, განათლების სამინისტროც და ეკონომიკის სამინისტროც. არავითარი სამუშაოები ამ ეტაპზე არ მიმდინარეობს. უბრალოდ შემოიღობა ის ფაქტი, რაც მათ სახელზე რეგისტრირებული რეესტრში. შეფასა დუბლიგა, რომელიც მე-20 სკოლის მიმდებარე ტერიტორიაზე ბილიარდ ცენტრს აშენებს 2014 წლის 5 თებერვალს დაფუძნდა. კომპანიამ, რომლის საწესდებო კაპიტალი დოკუმენტების მიხედვით 10 ლარია, დაფუძნებიდან მეორე დღეს 6 თებერვალს ქალაქის ცენტრალურ უბანში, მარი პროსეს 8 ნომერში მდებარე სათამაშო მოედნის ტერიტორია იყიდა. საჯარო რეესტრის ამ მონაწერის მიხედვით კომპანია დუბლიგა, რომლის დამფუძნებელი და 100%-იანი წლის მფლობელი გიორგი გადელია, ვალდებულებას იღებს მიწის ნაკვეთზე მშენებლობის დასრულების შემდეგ თანამედროვე სტანდარტებით აღჭურვილი სპორტული მოედანი მოაწყოს და სახელმწიფოს საკუთრებაში გადასცეს. ჩვენი ორდღიანი მცდელობის მიუხედავად დუბლიგას დამფუძნებელთან დაკავშირება ვერ მოხერხდა. გიორგი გადელია სატელეფონო ზარებს არ პასუხობს. ჩვენ ორს კომპანიის ოფისს მივაკვლიეთ. არ ფუნქციონირებს ტელეფონის ნომერი, რომელიც მშენებლობის ადგილას საინფორმაციო დაფაზეა მითითებული. როგორ დასრულდება დავა სკოლასა და შიპოს დუბლიგას შორის ჯერ უცნობია. მერიაში კი აცხადებენ, რომ მათ მშენებლობის შეჩერებასთან კავშირი არ აქვს და ბავშვების უსაფრთხოებისთვის მხოლოდ სამშენებლო მოედანი შემოსაზღვრეს.